ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. შეერთებული შტატები შიშობს, რომ სირიის სამთავრობო ჯარი ალეპოში სასაკლაოს ამზადებს. სახელმწიფო დეპარტამენტი მიიჩნევს, რომ ალეპოსთან ტანკების, საბრძოლო ავიაციისა და ვერტფრენების მობილიზაცია მსხვილმასშტაბიანი სამხედრო ოპერაციის დასაწყისია. ათასობით მცხოვრებმა ქალაქი მასშტაბური შეტაკების შიშით უკვე დატოვა. სირიელი ამბოხებულები ტანკების მოლოდინში პოზიციებს ამაგრებენ და იარაღსა და მედიკამენტებს იმარაგებენ. 2 მილიონიანი ქალაქი ალეპო სირიის სავაჭრო დედაქალაქად ითვლება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, კონფლიქტი სირიაში ახალ სტადიაში შევიდა. ალეპოში განხორციელდა საჰაერო იერიშები, ასადის საბრძოლო თვითმფრინავებმა დაბომბეს ქალაქი. გვაქვს უტყუარი მონაცემები სატანკო კოლონის მიერ ქალაქზე თავდასხმის გეგმის შესახებაც. ამასთან ნულანდმა დაამატა, რომ ვაშინგტონის სამხედრო გზით არ ჩაერევა სირიის კონფლიქტში. კაიროს გენერალური მდივნის მოადგილის ერვე ლაცოუსის განცხადებით სირიასთან დაკავშირებით სათადარიგო გეგმა არ არსებობს. დამასკოში გამართულ ბრიფინგზე ლაცოუსმა აღნიშნა, რომ კრიზისის დაძლევა თავად სირიელებზეა დამოკიდებული. ძალისხმევას არ დავიშურებთ, რომ მოვძებნოთ გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან. საჭიროა პოლიტიკური გადაწყვეტილება. სააგენტო ფრანს პრესის სირიის სპეცსამსახურის თანამშრომელზე დახტომით იტყობინება, რომ ალეპოს მისადგომებთან მასირებული კონტრშეტევისთვის ასადის სპეციალური დანიშნულების ძალების გადასროლა გრძელდება. ოპერაციის დაწყებას დღე-დღეზე ელოდებიან. ამ ეტაპზე ამბოხებულები ალეპოს გარეუბნებს თითქმის მთლიანად აკონტროლებენ, თუმცა ქალაქის ნახევარი კვლავ სამთავრობო ჯარების ხელშია. ბაშარ ასადის საწინააღმდეგო აქცია პარიზში. დემონსტრანტები საერთაშორისო საზოგადოებას სირიაში სისხლის ზღვის შეჩერებისკენ მოუწოდებენ. ისინი ირანისა და რუსეთის მიერ ასადის რეჟიმის იარაღით მომარაგების წინააღმდეგ გამოდიან. მშვიდობიანი მოსახლეობის აგრესიისგან დასაცავად კი ჰუმანიტარული დერეფნის შექმნას მოითხოვენ. აქციის მონაწილეებმა ეიფელის კოშკზე სირიის გიგანტური დროშა გამოფინეს, რომელზეც სიმბოლურად სისხლის ლაქა იყო გამოსახული. ამ დემონსტრაციის მიზანია დაგმოს სირიის მოსახლეობის წინაშე ასადის რეჟიმის მიერ ჩადენილი დანაშაული. უკვე 16 თვეა ასადი მშვიდობიან მოქალაქეებს ხოცავს და ამას არავინ იმჩნევს. აქ იმისთვის ვართ, რომ სირიის რევოლუციისა და მოსახლეობის მიმართ მხარდაჭერა გამომხატოთ. ვადამდელი არჩევნების გამო კი მონტენეგროს პარლამენტი მთლიანი შემადგენლობით დაითხოვეს. მართველმა კოალიციამ ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებაზე მოსახლეობის ახალი მანდატის მიღება მიიჩნია საჭირო. არჩევნები სავარაუდოდ ოქტომბრის ბოლოს გაიმართება. მართველი კოალიციის მთავარი პოლიტიკური ძალა სოციალისტების დემოკრატიული პარტია ხელახალ გამარჯვებაში დარწმუნებულია. გამარჯვებაში ეჭვია რეპარება ქვეყნის პრემიერ-მინისტრ ლუკშიჩაც. იუგოსლავიის ყოფილმა რესპუბლიკამ მონტენეგრომ დამოუკიდებლობა 2006 წელს მოიპოვა და ერთი თვის წინ დაიწყო მოლაპარაკებები ევროკავშირში გასაწევრიანებლად. მომდევნო 4 წლის მთავარი ამოცანა ევროკავშირთან მოლაპარაკების გაგრძელებაა. ყველა მოთხოვნა შეძლების დაგვარად უნდა დავაკმაყოფილოთ. ამასთან ნატოში გასაწევრიანებლადაც უნდა შევქმნათ პირობები. აუცილებელია დინჯი, მაგრამ სტაბილური ეკონომიკური განვითარება. ეს ახალი მთავრობის პრიორიტეტებია. მექსიკის პრეზიდენტმა საერთაშორისო თანამეგობრობას გლობალური ფინანსური კრიზისის დასაძლევად გააქტიურებისკენ მოუწოდა. ფილიპო კალდერონმა ეს განცხადება ლათინური ამერიკის ყოფილი პრეზიდენტების შეკრებაზე გააკეთა. მისი აზრით, ქვეყნებმა ინფრასტრუქტურულ პროექტებში ინვესტირებას და მწვანე ეკონომიკის განვითარებას უნდა დაუთმონ საგანგებო ყურადღება. ფორუმს ცნობილი მექსიკელი მილიარდელი კარლოს სლიმი, ესპანეთის ყოფილი პრემიერი ფილიპო გონსალესი, ურუგვაის ყოფილი ლიდერი ხულიო მარია სანგვიატი ესწრებოდნენ. Hablaremos de las reformas. ჩვენ რეფორმებზეც ვისაუბრეთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში რეფორმები საჭიროა. ვისაუბრეთ ფინანსურ სისტემებზე, საბაზრო კაპიტალსა და მის გავლენაზე. ყურადღება გავამახვილეთ სახელმწიფოებში მიმდინარე მნიშვნელოვან საქმეებზეც. შეერთებული შტატების ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილს ტორნადო დაატყდა. თავშტორმა პენსილვანიას, ოჰაიოს, ნიუ-იორკის, ოკლაჰომასა და კენტუკის შტატებს გადაუვარა. ძლიერმა ქარმა ხეები ძირფესვიანად მოგლიჯა და სახლებს სახურავები ახადა. დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზები, 300,000-ზე მეტი ოჯახი ამდრომდე ელექტროენერგიის გარეშე რჩება. ამიტომ გამო აეროპორტებში ასობით რეისი გადაიდო. შეფერხებით მუშაობს ჩიკაგოს, ნიუ-იორკისა და ბოსტონის აეროპორტები. დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. სტიქიის ზონაში სამშველო სამუშაოები მიმდინარეობს.
გადაუღებელი წვიმა გრძელდება ჩინეთში, მიმდინარეობს მოსახლეობის ევაკუაცია. ჩრდილოეთ ჩინეთში წყალდიდობამ 3 მილიონ ადამიანზე მეტი დააზარალა. დატბორილია სასოფლო სამეურნეო დანიშნულების 180,000 ჰექტარი ნაკვეთი, ხოლო 29,000-მდე სახლი მთლიანად განადგურებულია. მაშველებმა 225,000 ადამიანის ევაკუაცია შეძლეს. სამხრეთ ჩინეთის შიშანის ოლქში წყლის დონე 3 მეტრს მიაღწია. მთავრობამ დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად ბიუჯეტიდან 10 მილიონი დოლარი გამოყო. ვენესუელის ექსცენტრიული პრეზიდენტი წინასაარჩევნო კამპანიაში აქტიურად ჩაებაუგო. ჩავესმა კარაკასში მიტინგზე ამომრჩევლებს ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნებში მხარდაჭერისკენ მოუწოდა. სიტყვით გამოსვლისას ჩავესმა თავის ჯანმრთელობაზეც ისაუბრა და კიბოსგან განკურნებას სასწაული უწოდა. ბოლო ერთი წლის განმავლობაში ვენესუელას პრეზიდენტმა სამი ოპერაცია გადაიტანა. გამოჯანმრთელების დემონსტრირება პრეზიდენტობის კანდიდატმა ცეკვითა და სიმღერით სცადა. ამომრჩევლებს კი გულის მოსაგებად სენტიმენტალური სიტყვებით მიმართა. ხალხის სიყვარულით გულაჩუყებული ვარ, ღმერთს ვთხოვ მომცეს ძალა და ჯანმრთელობა იმისათვის, რომ ემსახურო ხალხს, რომელიც ჩემს სიცოცხლეზე უფრო მეტად მიყვარს. ლონდონი ოლიმპიური თამაშებისთვის სრულ მზადყოფნაშია. ქალაქის მერის განცხადებით, ლონდონი ისევე მოემზადა როგორც სხვა ქალაქები ოლიმპიური თამაშების ისტორიაში და ამით ძალიან ამაყობს. რაც შეეხება ტრანსპორტის მუშაკთა სავარაუდო გაფიცვას, მერის თქმით, ეს არ მოხდება. ბორის ჯონსონი დარწმუნებულია, რომ ოლიმპიადა უსაფრთხოდ ჩაივლის. გაერთიანებულმა სამეფომ ოლიმპიადისთვის 9 მილიარდი ფუნტი დახარჯა. მერი იმედოვნებს, რომ ოლიმპიადა არ ამარტო ეკონომიკურ ზრდას შეუწყობს ხელს, არამედ ახალგაზრდობასაც შეუწყობს ხელს ცხოვრებაში წარმატებას მიაღწიონ. Whereas ready as any city has ever been in the history of the ჩვენ არ ქონდა პეკინის მსგავსად თავდაცვის ბიუჯეტიდან ფერვერკებისთვის თანხის დახარჯვის შესაძლებლობა. ამას ჩვენ ჩვენებურად გავაკეთებთ. ხალხი თავს უსაფრთხოდ გრძნობს. ჯარი და უსაფრთხოების სამსახურები კარგად მუშაობენ. ჩვენ აღმოსავლეთ ლონდონში ინვესტიციები განვახორციელეთ და სამომავლოდაც დიდი გეგმები გვაქვს. ლონდონს ოლიმპიადა კარგი ინვესტიციებს მოუტანს.